ამწუთებში პრეზიდენტის რეზიდენციაში მიხეილ სააკაშვილის საშუალო სკოლებისა და ბაღების დირექტორებს ხვდება. ცოტა ხნის წინ ამ შეხვედრას განათლების მინისტრი დიმიტრი შაშკინიც შეუერთდა. ადმინისტრაციაში ირწმუნებიან, რომ ეს ჩვეულებრივი სამუშაო შეხვედრაა, დირექტორები რეზიდენციას ათვალიერებენ და ამ შეხვედრას არანაირი კავშირი არ აქვს არჩევნებთან. პრეზიდენტის რეზიდენციიდან ნოდარ ჩაჩუას ვრთავთ პირდაპირ ეთერში. ნოდარ, რასთან დაკავშირებით შეკრიბა სააკაშვილმა თავისთან ბაღა ბაღების და სკოლების წარმომადგენლები? ნათია, ჯერჯერობით ჩვენთვის უცნობია თუ კონკრეტულად რა თემებს განიხილავენ პრეზიდენტისთან შეხვედრაზე ბაღებისა და სკოლის დირექტორები, თუმცა როგორც ჩვენთან საუბარში სულ ცოტა ხნის წინ ერთ-ერთი ბაღის დირექტორმა განაცხადა, ძირითადად განიხილება ის პრობლემები, რომლებიც არსებობს სკოლაში და მან ასევე იმედი გამოთქვა, რომ ამ პრობლემებს პრეზიდენტი მოუგვარებს. დღესვე ჩვენთან კომენტარი გააკეთეს პრეზიდენტის ადმინისტრაციის პრესსპიკერმა მანანა მანჯგალაძემ და ასევე განათლების მინისტრმა დიმიტრი შაშკინმა, რომელიც როგორც ჩვენ უკვე აღნიშნეს, სულ ცოტა ხნის წინ შეუერთდა ამ შეხვედრას და როგორც მათ აღნიშნეს, ეს შეხვედრა არის გეგმიური შეხვედრა. ისინი მოდიან, ხშირად მოდიან ხოლმე აქ დასათვალიერებლად, ასე ვთქვათ, შენობის დასათვალიერებლად, და როცა პრეზიდენტს ძალია, პრეზიდენტი ყოველთვის ხვდება. თუმცა ჩვენთან საუბარში სკოლის დირექტორმა, რომელიც უკვე ბაღაბაღის დირექტორმა, რომელიც უკვე გითხარით, აღნიშნა, რომ მსგავსი ტიპის შეხვედრები ხშირად არ ხდება და პრეზიდენტთან შეხვედრაზე სულ მეორედ იმყოფებიან. ათასობით ადამიანი ყოველწლიურად, ყოველკვირეულად მოდის ასახლეში იმისათვის, რომ ნახოს, თუ როგორ ფუნქციონირებს ადმინისტრაცია პრეზიდენტის, როგორ ფუნქციონირებს ეს ინსტიტუცია. ჩემთვის პირადად ეს არის ერთ-ერთი კიდევ ერთხელ შესაძლებლობა იმისათვის, რომ შევაჯამოთ სასწავლო წელი, რომელიც ახლა სრულდება. ეხება თუ არა ეს წინასაარჩევნო? აი, საიდან შეეხება წინასაარჩევნო, თქვა, შეხვედრებს, თუ კი გეუბნები, რომ სასახლის გახსნის დღიდან მოყოლებული ყოველკვირეულად ათობით ასეთ სტუდენტს, მოსწავლეს, მასწავლებელს, სპორტსმენს, რა ვიცი, ტურისტს ღებულობთ ხოლმე. თუმცა ხდებოდა ხოლმე ან ადმინისტრაციის უფროსი? არა, ყველა ხდებოდა. როცა პრეზიდენტს აქვს ამის საშუალება ხოლმე, ძალიან ხშირად ხდება ეს. რატომ არ შეიძლება გქონია? სკოლის პრობლემები, სკოლის საბავშვო ბარის პრობლემები, რა გიჭირს, რა გიხინს. ამავე დროს სკოლის პრობლემები და თრემე ვიჭირს, მე პრობლემები დაგვეხმარება. რადგანაც ხშირად ხდება ეს? ხდება, როგორ ადგილზე ხდება? ადგილია პრეზიდენტთან შეხვედრა რამდენად ხშირად? პრეზიდენტთან შეხვედრა ახლა მეორე თა გვაქვს ახლა. თქვენ შეხვედრაზე ხართ მასული პრეზიდენტთან? მეტყვით. ნუ რა შეიძლება ახლოს ეცადე რომ ყავდეს რა ეს მოდი მეტყვით. აი, ამ წუთებში თქვენ როგორც უკვე კაცში ხედავთ, უკვე გამოვიდნენ სკოლისა და ბაღის დირექტორები პრეზიდენტთან შეხვედრიდან, როგორც ჩვენ ხედავთ მათ ხელში საჩუქრებით უჭირებს, ჩვენ ვეცდებით გავარკვიოთ, გამარჯობა, გაბატონ, თქვენ პირდაპირ ეთერში ხართ. თქვენ რომელი სკოლის დირექტორები ხარდებით? მე სკოლის დირექტორი ვარ, მე ექსკურსიაზე მოვედი პრეზიდენტთან. და საჩუქარი მიიღეთ პრეზიდენტისგან? აი, ჩვენ კიდევ შევეცდებით, რომ გავესაუბროთ სხვას, გამარჯობა, გაბატონ, თქვენ პირდაპირ ეთერში ხართ. თქვენ რომელი? აი, როგორც თქვენ ხედავთ, ისინი ჩვენთან არ საუბრობენ, თუმცა მათ ხელში რა მიიღეთ პრეზიდენტისგან საჩუქრად, შეგიძლიათ გითხრათ? აი, ჩვენ ვეცდებით, რომ რამდენიმეს კიდევ გავესაუბროთ, თუ ამის შესაძლებლობა გვექნება. გამარჯობა, თქვენ პირდაპირ ეთერში ხართ. რა მიიღეთ პრეზიდენტისგან საჩუქრად? გამარჯობა, ბატონო გია, თქვენ პრეზიდენტთან იმყოფებოდით შეხვედრაზე, თუ შეგიძლიათ რომ გითხრათ, რა თემები განიხილეთ პრეზიდენტთან შეხვედრაზე, როგორც ხედავთ, საჩუქრებით მიიღეთ პრეზიდენტისგან? თუ შეგიძლიათ რომ ჩვენს მაყურებელს უთხრათ რა თემები იყო განხილული პრეზიდენტთან შეხვედრაზე? კი, მოვალეხო. რამდენიმე თემას შეეხო პრეზიდენტი. პირ რიგში ყველაზე არსებითი საკითხი იყო, რასაკვირველია, ახალი საგამოცდო სისტემა. და ძალიან მნიშვნელოვანია. ასევე ინფრასტრუქტურის სამწუხაროდ სიგნალმა გვიმტყუნა, მოგვიანებით შევეცდებით კვლავ ჩართოთ რეზიდენცია პირდაპირ ეთერში. თუმცა ნოდ მაცნობეს, რომ ნოდარ ჩაჩუა ისევ ხაზია, ჩვენ გავაგრძელებთ პირდაპირ ჩართვას. სამწუხაროდ ვერ ხერხდება სიგნალის აღდგენა, პირდაპირ ეთერში ვეღარ ვთავთ ნოდარ ჩაჩუას. მადლობთ ნოდარ.